საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრები ნოემბრის ტესტების პირველ შეხვედრას გამართავს. Ბორჯღალოსნები თბილისში იაპონიის ნაკრებს დაუპირისპირდებიან. Საქართველოს ნაკრებს 9 მატჩიანი წაუგებელი სერია აქვს და დღევანდელ მატჩში გამარჯვების შემთხვევაში საქართველო პირველად ქართული რაგბის ისტორიაში მსოფლიოს რეიტინგში საუკეთესო ათეულში შევა. Შეხვედრა მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე 15 საათზე დაიწყება და მის ტელეტრანსლაციას პირველი არხი წარმოადგენს.